ადვოკატთა საკვალიფიკაციო გამოცდები ჩაინიშნა. დარწმუნებული ვარ, აქტიურად ემზადებით ამ გამოცდებისათვის. რათა საბოლოო ჯამში ჩააბაროთ ეს გამოცდა. ვინაიდან ხომ გინდათ რომ იყოთ წარმატებული ადვოკატი, დაიცვათ ადამიანის უფლებები, მოიგოთ ბევრი საქმე და თქვენი შრომით დააგროვოთ თქვენი ქონება. მით უმეტეს ქვეყანაში არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით ნათელია, რომ ჩვენ გვჭირდება ძალიან ბევრი კარგი ადვოკატი, განსაკუთრებით სისხლის სამართლის მიმართულებით. ამაში კი თქვენ დაგეხმარებათ ჩემს მიერ შექმნილი სისხლის სამართლის კოდექსის ზოგადი ნაწილის ვიდეო ლექციები, სადაც მე თითოეული მუხლი მაქვს ძალიან დეტალურად განხილული და გაანალიზებული თავისი შედარებებით, მაგალითებით და ასე შემდეგ. ვიდეო გაკვეთილების პლიუსი კი მდგომარეობს იმაში, რომ მას შეგიძლიათ უსმინოთ და უყუროთ ნებისმიერ დროს და ნებისმიერ ვითარებაში, როცა კი ამის სურვილი გექნებათ და თანამშრომლობის შემთხვევაში მე დარწმუნებული ვარ, რომ სისხლის სამართლის კოდექსის ზოგად ნაწილში გექნებათ საკმაოდ მაღალი შეფასება, რაც საბოლოო ჯამში დაგეხმარებათ გამოცდის ჩაბარებაში.